მსოფლიო მოძრაობის ახალგაზრდულ ფრთას ხელმძღვანელობს. ლევანს მიუხედავად თავისი ასაკისა, როგორც სამოქალაქო, ასევე პოლიტიკური აქტივობის საკმაოდ დიდი გამოცდილება დაუგროვდა და რაც თავარია პოზიტიური გამოცდილება, მან ძალიან კარგად იცის არა მარტო ჩვენი საზოგადოების ახალგაზრდული ნაწილის პრობლემები, არამედ ის პრობლემები, რომელიც ყველა თაობას აწვალებს. ლევანი ნამდვილად შეძლებს იმას, რომ დედობელთა ხმა მიიტანოს საკრებულოში, ის შეუერთოს იმ თბილისელთა ხმას, რომლებისთვისაც რა თქმა უნდა ის იბრძოლებს. მე შევქმნი პრეცედენტს, რომ ნებისმიერი დიდუბელი თავისი რაიონის მაჟორიტარ კანდიდატს პირადად იცნობდეს და იყოს მათი ინტერესების გამტარებელი და ასევე პირობას ვდებ ჩემი გამარჯვების შემთხვევაში, რომ დიდუბელების ხმა ყველაზე მაღალი ხმა იქნება თბილისის საკრებულოში. организации сервер мечал. А сервер.